Da ergonomi sistemi. Sadece lider olmuş. Şöyle bir yerde sadece... Teğmen. Organizasyon. Esanlı Kırışman'ın da devam tavlan. Güle sağlısını öpeceğiz. Salyan Nüşnolovan Sertaşürüsü კონფერენცია გაიხსნა დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გლობალიზაციის გამოწვევები ეკონომიკასა და ბიზნესში. ეს არის მე-7 საერთაშორისო კონფერენცია, რომელსაც ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტი ატარებს და ვფიქრობთ, რომ ასეთი საკითხები დღევანდელი საქართველოსთვის ძალიან საინტერესოა, მნიშვნელოვანია და 80-მდე მოხსენება რომელიც არის წარმოდგენილი დღეს კონფერენციაზე, ნათლად მეტყველებს, რომ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორა აქტიურად ცდილობს შეისწავლოს ის სირთულეები, რაც საქართველოს ეკონომიკის წინაშია. ის საერთაშორისო გამოწვევები, რაც საქართველოს ეკონომიკის წინაშია და რა თქმა უნდა მივესალმები ასევე უცხოელ სტუმრებს. ამ რამდენიმე ქვეყნიდან არის ჩამოსული ეკონომისტები, მეცნიერები და ეს ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამშრომლობის გაზრდის კუთხითაც. წელს გაკეთდა ზუსტად ის აქცენტები, რაც არის დღევანდელ დღეს სოფლიოში, სოფლიო ეკონომიკაში ყველაზე მნიშვნელოვანი. პირველი ეს არის როგორი იქნება სოფლიო ეკონომიკა გლობალიზაციის ახალ ეტაპზე, მეორე როგორი არის რეგიონალური კონტექსტი სოფლიო ეკონომიკის განვითარებისა ჩვენთვის. ანუ ამ მიმართულებებზე იყო ძირითადად ორიენტირებული, ანუ რა იქნება სიახლეები სოფლიო ეკონომიკაში და ჩვენ როგორ უნდა მოვემზადოთ, რომ შევხვდეთ ამ სიახლეებს. პრაქტიკულად აბსოლუტური უმრავლესობა მოხსენებებისა ამ საკითხებზე არის ორიენტირებული.